გამოდონ თინა, კონსენსუსზე ისევ მიდის საუბარი. თქვენ როგორ გესახებათ, როგორ ხედავთ, რა გაიგეთ კიდევ აი არსებული სტატუს-კვოს გათვალისწინებით, როცა ორი მოსმენით მიღებულია ახალი რედაქცია, აი რასად შეიძლება იყოს კონსენსუსის ადგილი დარჩენილი? Მადლობა ამ კითხვისთვის. Რა თქმა უნდა, ამოსავალი წერტილი უნდა იყოს სწორედ ის, რომ შედგეს კონსენსუსი, იმიტომ რომ კონსტიტუციის მთავარი არსი სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ ის იყოს კონსენსუსის შედეგად მიღებული დოკუმენტი. ერთადერთი გამოსავალი იმ ჩიხიდან, რომელშიც ქვეყანა შეიყვანა ქართულმა ოცნებამ, ამ ძალიან არაჯანსაღი და არადემოკრატიული პროცესის შედეგად, არის ის, რომ გაჩერდეს ეს განხილვები, ანუ მესამე მოსმენით არ იყოს მიღებული კონსტიტუციის დოკუმენტი, დაუბრუნდეს ეს ახალი ვერსია, რომელიც მალულად მიიღო პარლამენტმა, იმიტომ რომ თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ის რაზეც მათ მიიღეს ვენეციის კომისიის დასკვნა, ის რაზეც მიმდინარეობდა თვეების მანძილზე საყოველთაო განხილვები, იყო არსებითად განსხვავებული დოკუმენტი, ვიდრე ის, რაც შემდგომ წარმოადგინა ქართულმა ოცნებამ პარლამენტში. ერთ ღამეს მათ გამოცვალეს დოკუმენტი და შემოგთავაზეს ფუნდამენტურად განსხვავებული დოკუმენტი. ასე რომ მათ თუ მართლაც სურთ კონსენსუსი და მართლაც სურთ მიიღონ ისეთი დოკუმენტი, რომელიც მოგცემს იმის საშუალებას, როგორც საზოგადოებას, რომ ქონდეს ნორმალური კონსტიტუციური წესწყობილება, გავაგრძელოთ ნორმალური პოლიტიკური პროცესებით წინსვლა და არ შევიდეთ სრულ ჩიხში და ქაოსში, რომელიც მე მინდა გითხრათ, რომ არჩევნების დროს რა თქმა უნდა კიდევ უფრო გამწვავდება, ქართულმა ოცნებამ უნდა შეწყვიტოს ეს განხილვები, უნდა დაუბრუნოს ამ დოკუმენტის ახალი ვერსია ვენეციის კომისიას, თავიდან უნდა განახორციელოს ეს საყოველთაო განხილვები და დაელაპარაკოს ხალხს, დაელაპარაკოს სამოქალაქო საბჭოს, და ეს პირველი მეორე მოსმენით მიღებული კონსტიტუცია რა გაქნას პოლიტიკურ პარტიებს ახლა? გაბატონ თინა, რა შეიძლება იყოს პირველი ორი მოსმენით მიღებულ კონსტიტუციას? სანამ კანონის სამი მოსმენით არ არის დამტკიცებული პარლამენტის მიერ, მას კანონის ძალა არ აქვს. გასაგებია, მაგრამ მესამე მოსმენის დროს მასში მხოლოდ სარედაქციო ცვლილებების შეტანაა შესაძლებელი. დიახ, და ზუსტად ამას გულისხმობ, რომ უნდა დაიწყოს ახალი პროცესი. ამ პროცესის გაგრძელება, თქვენ თავად აღნიშნეთ, რომ შეუძლებელია, იმიტომ რომ სარედაქციო ცვლილებები ვერ შეცვლის იმ კატასტროფას, რაც დევს ამ დოკუმენტში, ის, რომ მოტყუებით და მალულად ბოლო მომენტში გადაწყვიტა ქართულმა ოცნებამ, რომ კიდევ ერთხელ გადაავადოს შერეულ სისტემაზე დარჩენა, ანუ გადაავადოს მთლიანად პროპორციულზე გადასვლა, რასაც სხვადასხვა ქართული ოცნება პირდება ჩვენ საზოგადოებას უკვე ლებია. თუ ამოვიღებთ 2012 წლის საარჩევნო პროგრამას ქართული ოცნების, ჩვენ ვნახავთ, რომ ამ საარჩევნო პროგრამაშიც კი, 2012 წლის საარჩევნო პროგრამაში ჯერ კიდევ დაპირება ქართული ამომრჩევლის მიმართ, რომ ჩვენ გადავიდოდით პროპორციულ არჩევნებზე მთლიანად. აქ საუბარი რაღაც ტექნიკურ დეტალზე კი არ არის, ხომ გესმით? და გასაგებია, ქაბოდონ თინა, თქვენ როგორ ფიქრობთ, პროცესის თავიდან დასაწყებაზე, რომ თითოეული ადამიანის ხმას დავასრულებ? ბატონო, როგორ ფიქრობთ, პროცესის თავიდან დასაწყებად მზად არის თუ არა გუნდი, რომლის ლიდერები ფიქრობენ, რომ ძალიან დახვეწილი და კარგი კონსტიტუცია მიიღეს? აქ ჩვენ კარგად ვიცით, რომ გადაწყვეტილებებს რეალურად იღებს ერთი კაცი, ეს არის ბიძინა ივანიშვილი, და მის ნებასრულზე მოქმედებს შემდგომ აბსოლუტურად მთლიანად პოლიტიკური გუნდი ქართული ოცნებისა. შესაბამისად, აქ ახლა მივხვდავთ, რა კომენტარიც არ უნდა გააკეთოს კობახიძემ თუ ბესელიამ თუ ნებისმიერმა სხვა ხელისუფლების წარმომადგენელმა, არ იქნება რელევანტური, თუ ბიძინა ივანიშვილი გადაწყვეტს, რომ ამ გზით ქვეყანა შედის ჩიხში, რომლიდან გამოსვლის დემოკრატიული და ნორმალური შანსი შეიძლება საერთოდ აღარ არსებობდეს, და გადაწყვეტს, რომ ასეთ რისკზე არ წავიდეს. მე ამას, სიმართლე გითხრათ, ამის დიდი იმედი არ მაქვს, რომ ის ამას თავად მიხვდება, და სწორედ იმის იმედი მაქვს, რომ ქართველი ხალხი გამოიჩენს სიმტკიცეს, არ მისცემს შესაძლებლობას ქართულ ოცნებას, რომ თავს მოგვახვიოს ისეთი დოკუმენტი, რომელიც არ ტოვებს ქვეყანაში რეალურ პოლიტიკურ სივრცეს. არ ტოვებს ქვეყანაში. გაბატონ თინა, ბიძინა ივანიშვილი არ ხვდება ჯანი ბოლოს არჩევნები. ამაზე ბიძინა ივანიშვილი არ ხვდება ჯანი ბუკიკიოს, ცოტა ხანში თქვენ შეხვდებით მას. მაინტერესებს, ანუ იქ დასვამთ საკითხს, რომ მან სთხოვოს ან მოუწოდოს ან რაღაცნაირად ურჩიოს ქართულ მხარეს პროცესი შეაჩეროს, გააჩეროს და ხელახლა დაიწყოს?
მართალია, რომ ბიძინაიუშვილი ივანიშვილი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენს ქვეყანას მართავს, თავს არ იწუხებს, როგორც წესი, რომ შეხვდეს ხოლმე მაღალი დონის დელეგაციებს, თუმცა იგივე კობახიძე და სხვა მთავრობის წარმომადგენლები უნდა მესენჯერების როლი მაინც უნდა შეასრულონ. გასაგებია, რომ მათ გადაწყვეტილების მიღების როლის შესრულების მანდატი არ გააჩნიათ, მაგრამ ამბის მიმტანის როლი მაინც უნდა შეასრულონ და ზუსტად უნდა უთხრან ის, რასაც ეს ადამიანი უკვე საჯაროთაც ამბობს. გასაგებია. დიდი მადლობა. ჯანი ბუკიკიომ პირდაპირ გამოაცხადა, რომ ლეგიტიმურობის პრობლემა აქვს ამ კონსტიტუციას და თქვენ ხომ გესმით, დახურულ შეხვედრაზე რამდენად წვავე იქნება მისი შეფასება. კარგი, ჩვენ ამ დახურული შეხვედრის შემდეგაც გავესაუბრებით პოლიტიკურ ძალებს უკვე 4-საათიან გამოშვებაში. რეკლამის შემდეგ დავით მათიკაშვილი ქართული ოცნებიდან და დიმიტრი ლორთქიფანიძე დემოკრატიული მოძრაობიდან. ზღვაზე მთაში თუ ქალაგარეთ აგარაგზე წასვლისას აქციე ეთეგე და პირველ გაჩერებად შეიძინე ზაფხულის საბურავები 59 ლარიდან. მიიღე მონტაჟის და ბალანსირების სერვისი უფასოდ და